საღამოშვიდობის კუბას ამ ბოლო 5 დღის განმავლობაში ჩვენ ვნახეთ მოულოდნელი განვითარება მოვლენების რამდენადაც თუ კი რომელიმე სახელმწიფო ჩვენ წარმოდგენაში აღიქმება როგორც ძალიან მომზადებული მუდმივად მზადყოფნაში ქვეყანა დაიცვას თავისი ხალხი ეს არის ისრაელი მაგრამ კიდე უფრო მეტად გავოგნდით სისასტიკის იმ მაგალითებით რომელიც სახეზია და ისლამური სახელმწიფოს მიერ ჩადენილი სისასტიკეებისაგან დიდად არ განსხვავდებოდა რამდენად მოულოდნელი იყო თქვენთვის მოვლენების ასე განვითარება და როგორ შეეფასებთ ვითარებას რომელიც ახლა ისრაელშია ღაზის ომი როგორ შეიძლება განვითარდეს საღამოშვიდობის გიორგი მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს რამდენადაც მოულოდნელია ყოველთვის მოსალოდნელია იმიტომ რომ იერუსალიმის საკითხი აქ არის ზოგადად გლობალურად ეს არის იერუსალიმის საკითხი აგერ უკვე სამი დიდი იმპულსით 3000, 2000 და 1400 წლის წინ დაიწყო რა. იერუსალიმი არის სამი წამყვანი მონოთეისტური რელიგიის ცენტრი, იუდაიზმი, ქრისტიანობა, ისლამი და არც ერთი მათგანი არ არსებობს იერუსალიმის გარეშე. აზრს კარგავს. Ეს კონფლიქტი არის ბიბლიური კონფლიქტი არის ოჯახური აბრაამის ოჯახიდან მოდის უძველესი კონფლიქტი არის არაბებსა და ებრაელებს შორის მემკვიდრეობაზე საერთოდ ამიტომ მოსალოდნელი იყო არმაგედონი ბევრმა იცის ეს სიტყვა მნიშვნელობა ნაკლებად ადგილი ქალაქ მეგიდოსთან აი იქ ხდება ზუსტად სადაც მეგიდო არის ძველი მეგიდო არის ამიტომ ეს არის გრანდიოზული პრობლემა 4 პუნქტისგან შედგება ეს პრობლემა ეს არის ებრაელი მოსახლეების არაბილ ტოლვილების წყლის საკითხის და რაც მთავარია ტაძრის თის საკითხი ვის ეკუთვნის ტაძრის მთა ებრაელებს როგორც სოლომონის მემკვიდრეებს თუ არაბებს როგორც ალაქსას მემკვიდრეებს გადაუწყვეტელი პრობლემა ამიტომ ახლა შედის ეს ბოლო ფაზაში მე ვფიქრობ რომ ისრაელი შევა ღაზაში და არასოდეს აღარ გავა ღაზიდან იმიტომ რომ ღაზა არის კრაზანის ბუდე რომელიც მთელი 10 წლეულები ისრაელის სახელმწიფოს უშლიდა არსებობას და როგორ ჩანს ებრაელებმა გადაწყვიტეს რომ ღაზის საკითხი გადაწყდა საბოლოოდ. ტოლვილები იქნებიან, დარჩებიან, პირიქით გაიქცევიან, ეს მეორე ხარისხის იქნება. მაგრამ ღაზიდან ისრაელი როგორც ჩანს აღარ გავა არასოდეს. თუმცა ღაზაში შესვლას ანუ სახმელეთო ოპერაციის დაწყებას ფაქტობრივი კონტროლის ქვეშ ამ ტერიტორიის ისევე აყვანას, როგორც ეს იყო წლების წინ, ძალიან სერიოზული რისკების წინაშე აყენებს ისრაელს. ჩვენ დღეს მოვისმინეთ მკაფიოდ მხარდაჭერი განცხადებები როგორც ევროპელი ლიდერების ასევე ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის მხრიდან თუმცა აქვე იყო ნათქვამი რომ ისრაელმა თავდაცვის უფლების არათუ გამოყენების არამედ პასუხისმგებლობის რეალიზებასთან ერთად პატივი უნასცეს ადამიანის ძირითად უფლებებს და მაქსიმალურად აირიდოს მსხვერპლი მშვიდობიან მოსახლეობაში ამ ამოცანების შესრულება ღაზაში სახმელეთო ოპერაციის დაწყების პირობაზე მე პირადად თითქმის შეუძლებლად მეჩვენება თუმცა ისრაელს აქვს გამოცდილება მსგავსი ოპერაციების საკმაოდ წარმატებულად თუმცა არა უმსხვერპლოდ ჩატარების. აი თქვენ რას ელით როგორ შეიძლება განვითარდეს პროცესი ისე რომ ისრაელმა ერთის მხრივ მიაღწიოს ამ შედეგს და მეორეს მხრივ არ გადაიზარდოს ეს უფრო გლობალურ ომში რომელთა მიმართებაშიც აშკარად არსებობს გარკვეული საზღვრები ჯერჯერობით ეს შეკავების ელემენტები მუშაობს მაგრამ რაღაც მომენტ შეიძლება არ იმუშაოს და ისრაელი ძალიან სერიოზული შეტევის სამისნე გახდეს ბუნებრივი ომს ახლავს ეს რისკები და ომი ამიტომ არის სახიფათო რომ რისკები იზრდება, შემთხვევითობების ხარისხი იზრდება, საბედის წერო მათ შორის. მაგრამ ერთ საინტერესო რამე ხდება, რასაც ნაკლებად აქცევენ ყურადღებას, ამ დაპირისპირებაში ისრაელთან. Ნუ სოლისტი არის ჰამასი.
მაგრამ ჰამასს უკან დგას ირანი. თვითონ ჰამასი სუნიტური ორგანიზაცია, მაგრამ უდგას შიიტური ირანი ზურგს უკან და მე რასაც ვატყობ ახლა განსაკუთრებული აგრესიულობით ზუსტად შიიტები გამოირჩევიან. სუნიტური ისლამი ჯერ არ აფიქსირებს თავის პოზიციას და ვინც დააფიქსირა სხვათა შორის ერდოგანის ჩათვლითაც კი გარკვეულწილად ვალის მოხდა იყო და მეტი არაფერი. Sunnituri islami amashi ar monatsilobs, es ari fakti. Nu sunnituri islamia Saudis Arabeti pirvel rigshi ak iqo nakhsenebi ro ert-erti mizezi ris gamots mukhta es qolaperi Saudis Arabettan, ase vtkat samshidobo khelshekrulebis tu ase vtkat Israelis aghiarebis komponenti shemotana iqo rats mzireulat ki ara mishnolovnat shetsvlida arabuli samqaros vtkat pozitsionirebas damokidebulebas Israelis mimart da amitomats mukhta titko es provotsirebao, magram faktia rom Irani აფართოებს თავის გავლენებს. Აი, რთულია ამის შეუმჩნევლობა, რომ მინიმუმ უკვე 4 ქვეყანაში, ირანის გარდა, ირანის გავლენის მთავრობები არის. შესაბამისად, ეს აღარ არის მარტო ისრაელის საქმეც. Როგორ იქცება დასავლეთი ამ საფრთხის რეალური შეფასების და მასზე რეაგირების კუთხით? Georgi, globalurat, rats xteba, amaze guisaubria chven studiashits da ise kerdzo saubrebshits. Globaluri thvalsazrisit moxta is rom gaphartovda civilizatsiis, civilizatsiata dapirispirebis frontis khals. Akamde es iqo tsxeli, tsxeli adgili, sadats xteboda saumari mokmendvebebi es iqo Ukraina da mevtli ro Israeli ari meore ukve. Meore didi, magram. Ერთ საინტერესო რამეს ვიტყვი, მნიშვნელობით ეს უკრაინაზე უფრო მნიშვნელოვანია. უკრაინის ომის მნიშვნელობა მსოფლიოში გადაიფარა იერუსალიმისათვის ომის რეალობამ, რომელიც აგერ უკვე ამდენი საუკუნეა გრძელდება და არ შეწყვეტილა სხვათაშორის არაზროს. იზრდებოდა ინტენსივობა მაგალითად ჯვაროსნების დროს და ასე შემდეგ. Хан იქეთ იყო გამარჯობა, хан მეორე მხარეს იყო, მაგრამ არაფერი არ იცვლება. Ჩვენთან პრობლემა ზუსტად ის არის, რომ ითვლება 21 საუკუნე ყველაზე ცივილიზებული საუკუნე შეიძლება იყოს. Არა, ჩემო ძვირფასები, ყველაზე სისხლიანი შეიძლება აღმოჩნდეს. Სისასტიკის ხრევაც ახლა რაც ნახეთ ისრაელში, კიბუცებში თავდაჭრილი პატარა ჩვილები და ბავშვები, მანამდე ისლამური სახელმწიფოს მოქმედება და ქმედება და შემდეგ უკვე თავად უკრაინის ტერიტორიაზე ეთნიკური წმენდის ის სისასტიკე რაც რაფორმითაც გამოვლინდა, ამაზე ნამდვილად არ მიუთითებს. დასავლეთისთვის ეს რა სიგნალი უნდა იყოს, რას ნიშნავს? გიორგი, ის რაც ხდება ახლა და რასაც ჩადის ჰამასი, ხო? ეს სრულად გამორიცხავს ისლამურ ტრადიციებს. სადაც საკმაოდ რეგლამენტირებული არის ისლამში საომარი მოქმედებების წარმოება. აკრძალულია ქალზე და ბავშვზე ხელისხლება. Აკრძალული ისლამში. Ამიტომ ახლა რა შეეხება დასავლეთს, გარკვეულწილად მოულოდნელი იყო ეს ყველაფერი, თვითონ ეს დიდი პროცესი, იმიტომ რომ თვით ყმობაში იყო დასავლეთი, რომ ისტორია დამთავრდა, აღარ განვითარდება, ბოლო სტადიას მიაღწია და ამის შემდეგ არის ფიზიკური გაფართოება კაცობრიობის. აღმოჩნდა, რომ არა, აი რელიგია, რელიგიის იგნორირება მოხდა, აგერ მობრუნდა. ველური სახით. ველური სახით. Ამიტომ დასავლეთისთვის მოულოდნელი იყო ჯერ უკრაინის ომი, უკრაინაში რუსეთის შეჭრა, მერე მოულოდნელი იყო უკრაინის წინააღმდეგობის გაწევა, ესეც მოულოდნელი იყო. ყოველთვის მოულოდნელობებით ფთავდება, მაგრამ ნუ ახლა იერუსალიმის საკითხი ეს არის გადამწყვეტი რა. საქრისტიანო, ებრაული სამყარო და ისლამური სამყარო, ეს კაცობრიობის 60%-ია, გიორგი. ვინც მიჩერებია ახლა ამ პროცესებს, რა ხდება ღაზაში? Ფოთაშორის იერუსალიმი არ იბომბება, ესეც ნიშანდობლივია. Და რა შეეხება ღაზის მოსახლეობას, ხო, ყველა სახლიდან და ყველა სართულიდან ისროდნენ რაკეტებს. გარჩევა როგორ ჩანს არ იქნება, ძიმე დილების წინაშე არის ცახალი ახლა ისრაელის არმია, მაგრამ მთავარი ამოცანა არის, რომ ღაზა სამუდამოდ უნდა განიკურნოს ისრაელის სახელმწიფოს წინააღმდეგარის მიმართული ყოველთვის. Გაწმინდავენ, არ გაწმინდავენ, როგორ ჩანს სამხედრო ოკუპაცია იქნება ღაზის.
Hangrzliu zalia. Ramdena. Ramo khoeba amas rogori chaertoba Irani, ar chaertoba Irani dancheni islamuri samqaro. Sheileva vnakhot Israelis akhali zleomosilebis demonstrireba Israelis armiis magalitat. Sheileva esets vikhilot. Didi procesebi midis, grandiozul. Am procesebis fonze, guba sanam dagemshtobebit sakartvelos pozitsionireba. Rogori unda iqos ofitsialurma khelisuplebam Israelis mkhardamjeri ganzkhadeba gaortsela Hamastan mimartebashi sheuzlebelia chven raime sakhis ketil ganzqoba arsebobdes tsqadia imtoro Hamasma svatshoris Kremlshi viziti shemdeg gamoakveqna ganzkhadeba separa sakartvelos separatistuli respublikebis mkhardaqeras tam mimartebashi da esets rom ar qopeliqos isastikis is mashtabi da terroristuli shinaarsi rats chven vikhilet am dgheebis gam მოლობაში ერთმნიშვნელოვან დაგმობას იმსახურებს მაგრამ ზოგადად აი ამ გლობალური პროცესის ფონზე საქართველო მისი მთავარი საფრთხეები და მოქმედება რისთვის უნდა ვიყოთ მზად საფრთხეები იზრდება რა თქმა უნდა და ბევრი წელი ამაზე საუბრობ ჩვენ რომ საფრთხეები გაიზრდება ჩვენს გარშემო ის რომ არ ვარსებობდა ხმას არ ვიღებდა პრეტენზია არაფერზე არ ამაქვს ახლა Gheorghe Saubari იყო მეორე ფრონტი გინდათ და ომი გინდათ მეორე ფრონტი შემოიტანა რუსეთმა საქართველოში როცა ოჩამჩირეში უკვე გემები შემოყავს თავის შეკითხვა არის ახლა ხელისუფლებასთანაც და ხალხთანაც აფხაზეთ ჩვენი არის თუ არის ჩვენი მაშინ რუსებს იქრა უნდათ არ არის ჩვენი ვერ ვაკონტროლებთ ესე ჩვენი არ ყოფილა ძალიან ცუდი დილემა არის ეს ხელისუფლების წინაშეცაც და ქართველი ხალხის წინაშეცაც. აი უკრაინამ რო უპასუხოს, იქიდან რუსულმა გემებმა უკრაინა დაბომბოს და უკრაინამ უპასუხოს და აფხაზეთს ესროლოს და დაბომბოს აფხაზეთი. მაშინ აფხაზეთი არის საქართველო თუ არ არის? მაშინ ვისი ბრალი იქნება ეს უკრაინელების? იმიტომ ხართ ჩვენს ქვეყანაში მოსახლეობის ერთი ნაწილი რომლებიც ვთვლით რომ ეს ყველაფერი არის უკრაინელების ბრალი რაც ხდება რატო არ დანებდნენ რუსეთს ჩვენგან ესავლათ აგერ ხო დავნებდით და ვარ ჩვენერ კარგად ამიტომ ძალიან ძიმე ძალიან სისხლიანი მაგრამ ამავე დროს ძალიან საინტერესო მოვლენები გველოდება წინ Israelis მიმართ ქართველი ერის ქართული სახელმწიფოს მხარდაჭერა ქართული საზოგადოების მხარდაჭერა მოსალოდნელიც იყო და გასაგებიც ამ შემთხვევაში მაგრამ კლავ გლობალურ სურათში რო დავინახოთ ელით თუ არა ირანის უფრო აქტიულ ჩართულობას ამ კონფლიქტში ამერიკის შეერთებული შტატები როგორც თავისი სამხედრო ძალების გადაადგილების ასევე პოლიტიკური გზავნილის ხარისხის მიხედვით სწორედ აი ამ დაძაბულობის გლობალურ მასშტაბში გადატანის წინააღმდეგია ეს სრულიად ცხადია ხო მითუმეტეს არის უკრაინის ფრონტი და ნუ დასავლეთის რესურსები და შესაძლებლობებიც ზღრულია თუმცა ამ თვალსაზრისით მასთან დაპირისპირებული რუსეთი იქნება ეს თუ ირანის შესაძლებლობები რა თქმა უნდა პროპორციაში ვერ მოდის მაგრამ დასავლეთი იმის დასავლეთია რომ მაქსიმალურად ნაკლები ადამიანური დანაკარგის ფასად ცდილობს ასეთ ტიპის პრობლემების მოგვარებას მაგრამ როგორ ჩანს მიუახლოვდით რაღაც ზღვარს რომ სერიოზული ძალის ხმევის და მნიშვნელოვანი პოლიტიკური გადაწყვეტილებების გარეშე პრობლემები არ გვარდება და პირიქით მძიმდება გეთახმებით აბსოლუტურად რა. დასავლეთს ჭირდება ჩერჩილი და არა ჩემბერლენი რა. ჯერჯერობით ჩემბერლენის მდგომარეობაში არის დასავლეთი. ოღონდ ომი ნუ იქნება ნებისმიერ ფასად და როცა ასე ამბობ, ყოველთვის გემართება ის რისიც გეშინია, ხო? დასავლეთმა დაუშვა საბედისწერო შეცდომები, განსაკუთრებით შტატებმა, როცა მიატოვეს ახლო აღმოსავლეთი. მიატოვეს მათის ყველაზე საუკეთესო და ერთგული მოკავშირე ქურთები. Problemele ძალიან დიდი როლის თამაში შეუძლიათ როგორც პოზიტიურის ისე ნეგატიურის ახლო აღმოსავლეთში. Ბევრი შეცდომები იქნა დაშვებული. Რაღაცებზე აყოლილი იყო დასავლეთი. Უფრო ჩაიკეტა საკუთარ სოციალურ პრობლემებში დასავლეთი და ყველაფერი გამოპარვა იცის ამა.
imperie, bihanda, arăvina reloda, mongolep, s-a ertut de damici zurgze, i se gamoște, krigalivit. Probleme bi ucep ceva, ta nu mi dai ce. Sașal, sau cune, ai istoricul se via, se ope, ori mesa mediarim, și dovă, ești mesa mediarim, omi. Imori mesa mediarim, ești mesa mediarim, bednieri me ore, șimșiloba, da, pandemia, da, se ce. Așa Samozdati, Tlianim, Șidova, da, Srulda, da, Icho, Didi, Gada, Nacileva, Ahali. Romelsat, conflicte, Viekneva, Sadra Gaska de Vara, Unarecis. Dar Romel continent, Zetwenc Armoid Ginet. Imitor, da, Icho, geopoliticure, Amopkova, da, Srulda, Didi, Didi, epoca Rasatskuia, Potsdamis, Šemdgomi, epoca, da, Srulda. Păi la fel, Tavida, unda Gada, Nacileva. Da, ce ni-am uțat aris, ro, agmoștet, camarjebul, ba, nakshi, ai sarim, taori am uțat, ce ni da, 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 da, როგორც ეთნიკური ერთეულისთვის, ქართველებისთვის. Ეს არის დასავლეთი. Უკრაინა მარტო აღარ არის უკვე, აგერ ჩაერთო ისრაელი უკვე. Ორი ფრონტი არის, ეს გლობალურად არის ორი ფრონტი. Adre iqo autoritarizmisa da demokratiis omis lozungit akhra religiuri chemovda islami chaerto am sakmeshi ukve globaluri ambavi medis mashtabebi didi aris da prognozirebis gaketeba urtulesi aris akhla Israelis aqs ramodenime qira ro Gaza daikavos ra mere ukve problemebi sheileba gachtes es umzimesi ramodenime qira ikneba Gauceven isen cinaudegobas ar gauceven, gaxsnian egiptelebi sazghrebs ar gaxsnian. Amitom cimi ambebi gvelis. Madloba Gubas, madloba saintereso obristvis. Madlob tkven.